გადაცემის ამ ნაწილს უძღვნით მშობლებს, ყველა მესიჯი მომართული იქნება თქვენსკენ, მშობლებო და იმედი მაქვს ჩვენი მიმოხილვის საშუალებით გაიგებთ ძალიან ბევრ ახალს, ასე რომ აუცილებლად ყურადღებით მოგვისმინეთ. პირველ რიგში ჩვენს წამყვანებს მინდა ვკითხო, თქვენ თუ მიგიღეათ სოციალური ქსელის საშუალებით რაიმე ტიპის გამოწვევა და თუ ჩართულ ხართ ამ გამოწვევაში, მაგალითად მე მიმიღია ასეთი გამოწვევა, სათაურით დადე შენი ბავშვობის ფოტო და შემდეგ უკვე სხვები გამომიწვევია. როგორ მოხდა თქვენ შემთხვევაში? კი, როდესაც იყო აი ეს ცნობილი კამპანია, როცა თავზე წყალს ვისხავდით და რაღაცას ვამბობდით, ვიწევდით ერთმანეთს, ეს იყო ყველაზე მძაფრი, რაც მახსენდება. მე რაღაცა ნელ-ნელა მინელდა, თუმცა ეს რაღაცა სტიმულია და ადრენალინი, რომ გინდება, რომ შენც ჩაერთო და ჩართო უკვე სხვები. ხო, სხვა შორის მე არ მიმიღია მონაწილეობა, არც თხელ რატომღაც ასე მოხდა, განსაკუთრებით ის არ მომწონდა. ახალგაზრდობის ფოტოს ახლანდელს როდებენ და დაბერების პროცესს კიდევ შემდეგ ათეული წლების შემდეგ და ეს ძალიან არ მომეწონა, ამიტომ პრინციპულად არ ჩავერთ. არა. თუმცა ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უצინარი გამოწვევებია, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, თუმცა საინტერესოა თუ ქსმენიათ თუ არა და მაყურებელს თუ სმენია, რომ დღეს ძალიან პოპულარულ სოციალურ ქსელ TikTok-ში გააქტიურდა ერთი სახიფათო გამოწვევა, ეგრეთ წოდებული მახრჩობელა თამაში, რომელშიც ძირითადად თინეიჯერები, მოზარდები ერთვებიან და უმეტეს შემთხვევაში მათ არც კი იციან, რა საფრთხის წინაშე დგებიან, როდესაც ამ გამოწვევას იღებენ. იქამდე ვიდრე ამ გამოწვევის შესახებ დეტალურად ვისაუბრებთ, დავიწყოთ ერთი შეხედვით ძალიან მარტივი კითხვით. იცით თუ არა, რა არის რეალურად TikTok-ი? ჩვენ დავინტერესდით, რას ფიქრობენ მშობლები, აქვთ თუ არა გააზრებული, რა რისკების წინაშე დგებიან, როდესაც მათი შვილები TikTok-ზე რეგისტრირდებიან და ჩავატარეთ პატარა გამოკითხვა მარტივი კითხვით. ხედავთ თუ არა საფრთხეს TikTok-ში და ახლა ერთად მოვისმინოთ, რა გვიპასუხეს მათ. ირადა ჩემი აზრით არაფერი საფრთხისა შემცველი არ არის TikTok-ი. ან გართობა არის, ჩაოლებრივ დროს წარება. საფრთხე თუ შეიცავს, არ ვიცი, დარწმუნებული არა ვარ. მგონია რომ გასართობი პლატფორმაა, ძალიან საინტერესო. საფრთხე რო არ მგონია ეგ ნაკლებად. გართობა უბრალოდ ბავშვები ერთობიან, თორე საფრთხეს არაფერს ხედავ. ჩემი აზრით თავარია ზომიერად ისე ვთქვათ მოიხმარო ეს პროგრამა. ცდილობთ რომ მოვარიდოთ, არ ვაყურებინდოთ, მაგრამ ხო იცით? ხდება ხოლმე. არ ვურჩევ რომ ჩამოტვირთო მშობლებმა. არასრულწლოვნები არიან ძალიან ბევრი და ასაკისთვის შეუსაბამო ინფორმაციას ეუფლებიან ძალიან უკონტროლო რაოდენობით. შეიძლება რაღაცა ისეთი გაიმეორონ, რაც საშიში იქნება მათთვის, ბავშვებისთვის. დამოკიდებულებას იწვევს და ცუდი ჩვევის განვითარებას, მე ასე ვფიქრობ. შეიძლება რავი, დეპრესიული ფონი გამოიწვიოს, თუ მაგალითად ლაიქებზეა დამოკიდებული, ან გულებზე, ან რაღაცებზე, ანუ ყოველ შემთხვევაში რაღაც ემოციურ გავლენას იქონიებს. ბავშვები ჩაიკეტნენ ძასახში, გარეთ აღარ გადიან და ძალიან ცუდია. არასრულწლოვანებისთვის საკმაოდ სახიფათოა, იმიტომ რომ ვერ ხვდებიან რა არის სწორი, რა არის არასწორი და შესაბამისად ძალიან ბევრი შეიძლება სულად გამოიყენოს. როგორც მოვისმინეთ, ზოგისთვის TikTok-ი გართობის საშუალებაა, ზოგისთვის საფრთხესაც შეიცავს, თუმცა კონკრეტულად რა საფრთხეებს ამის შესახებ თითქმის არავინ საუბრობს. როდესაც TikTok-ზე ატვირთულ ვიდეოებს ვუყურებთ, ხვდება შთაბეჭდილება, რომ ეს არის საუკეთესო პლატფორმა, რომელიც საშუალებას გვაძლევს 3-დან 15 წამამდე ხანგრძლივობის მუსიკალური ვიდეოები შევქმნათ და უამრავ ადამიანს გავუზიაროთ. BBC-ს თუ დავეყრდნობით, 2020 წელს TikTok-ი გახდა ყველაზე პოპულარული პლატფორმა, რომელსაც ახალგაზრდები უფრო მეტად თინეიჯერები იყენებენ. ბოლო მონაცემებით TikTok-ს 800 მილიონი აქტიური მომხმარებელი ჰყავს, თუმცა სოციალური ქსელის პოპულარობის ზრდასთან ერთად უფრო და უფრო მეტი კითხვა ჩნდება მის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც შეერთებული შტატების ფედერალურმა სავაჭრო კომისიამ 6 მილიონამდე ამერიკული დოლარით დააჯარიმა 13 წლამდე ასაკის მოზარდების, პირადი ცხოვრების უფლების დარღვევის, მათი სახელების, ელექტრონული ფოსტის მისამართების, ფოტოების და ადგილსამყოფელი შესახებ მონაცემების უკანონო შეგროვების ბრალდებით. ხშირად აპლიკაციის გადმოწერამდე ან სულად სოციალურ ქსელში დარეგისტრირებამდე ადამიანების უმრავლესობა არ ეცნობა წესებს, მოთხოვნებს. ამ გაუაზრებელი ქმედებით შეიძლება რეალური საფრთხის წინაშე აღმოჩნდეთ და ჩვენი პირადი ინფორმაცია სრულებითაც არ აღმოჩნდეს დაცული და პირადი. მაგალითად, TikTok-ის კონფიდენციალურობის პოლიტიკის თანახმად, მომხმარებლის რეგისტრაციის შემდეგ მას წვდომა აქვს ჩვენს ვიდეოებზე, მდებარეობაზე, ლოკაციაზე, აპლიკაციით გაგზავნილ პირ
პირად შეტყობინებებზე. აპლიკაციისთვის უფლების მინიჭების შემთხვევაში საკრედიტო ბარათის დეტალებზე, მობილურში არსებულ კონტაქტებზე. აპლიკაცია ავტომატურად აგროვებს მომხმარებლის საიდენტიფიკაციო მონაცემებს, მათ შორის IP მისამართს, მომხმარებლის მოწყობილობის ტიპს, მობილური ოპერატორის ტიპს, ოპერაციული სისტემის დასახელებას. სხვათაშორის ამერიკის შეერთებული შტატების კიბერუსაფრთხოების დეპარტამენტმა TikTok-ს უსაფრთხოების რისკების შემცველი უწოდა და ამერიკელ სამხედროებს მთავრობის მიერ გადაცემულ მობილურ მოწყობილობებში TikTok-ის ჩამოტვირთვა ოფიციალურად აეკრძალათ. აღსანიშნავია, რომ TikTok-ის გამოყენება 2019 წლიდან ინდოეთშიც აკრძალეს. აკრძალვის მოტივი გახდა მოზარდებისთვის შეუფერებელი ქმედებები, სავარაუდო ძალადობა და კიბერბულინგი. საკმაოდ რადიკალურები არიან სხვადასხვა ქვეყნის წამყვანი ფსიქოლოგები, რომლებიც TikTok-ის საგანგაშო ზემოქმედების შესახებ საუბრობენ იმაზეც, თუ როგორ ხდება მოზარდი აპლიკაციის მსხვერპლი და რომ ეს ერთი შეხედვით უწყინარი გართობა ძალიან ჰგავს ნარკოდამოკიდებულებას. მსოფლიოს წამყვანი კვლევითი ინსტიტუტები და სფეროს ექსპერტები ადასტურებენ და ამტკიცებენ TikTok-ის და მსგავსი აპლიკაციების ნეგატიურ გავლენას ბავშვის ფსიქიკაზე. ჩნდება სირთულეები ემოციების აღქმასა და გამოხატვაში, ქცევითი მიჯაჭვულობა, სოციალური იზოლაცია, დაღლილობა და სისუსტე, დეპრესია, სოციალური ქცევის სირთულეები, სუიციდური აზრები. TikTok-ის პრინციპი ძალიან მარტივია. თითო მოწონება, პოზიტიური კომენტარი და გადაზიარება არის ერთგვარი ჯილდო. სასჯელი ამ შემთხვევაში არის მოწონების არ მიღება. ამიტომ ადამიანები იღებენ და ტვირთავენ ისეთ ვიდეოებს, სადაც ყველაზე განსხვავებულები, ორიგინალურები ჩანან, რომ რაც შეიძლება მეტი მოწონება დააგროვონ. და ახლა ყველაზე მთავარი, რა მიზეზითაც დღეს TikTok-ის საფრთხეების შესახებ დავიწყეთ საუბარი, არის გამოწვევა, როგორც უკვე დასაწყისში აღვნიშნეთ, ეგრეთ წოდებული მახრჩობელა თამაში, რომელიც ძალიან აქტიური გახდა TikTok-ზე. მახრჩობელა თამაში წლების განმავლობაში სხვადასხვა სოციალურ ქსელში ვრცელდებოდა და ახლა სწორედ ის პლატფორმა მოძებნა, სადაც ყველაზე მეტად თინეიჯერები აქტიურობენ. ეს გამოწვევა მიიღო ანტონელა სიკომერომ, 10 წლის იტალიელმა გოგონამ. მან ზუსტად გაიმეორა გამოწვევის ინსტრუქცია, ექსპერიმენტი საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ მოზარდის გულის ფეთქვა შეეწყვიტა. ექიმებმა რეანიმაციული ღონისძიებების შედეგად გულის ამუშავება შეძლეს, თუმცა ტვინის უჯრედები სამწუხაროდ უკვე მკვდარი იყო და გოგონას გადარჩენა ვერ მოხერხდა. სწორედ ამ შემთხვევის შემდეგ მოუწოდებს იტალია TikTok-ს არასრულწლოვანი მომხმარებლების დაბლოკვისკენ. იტალიის მარეგულირებელმა ორგანოებმა განცხადება 10 წლის გოგონას გარდაცვალების შემდეგ გააავრცელეს. ჩვენ გავესაუბრეთ პედიატრ ანა მაღრაძეს, რომელიც დეტალურად და ძალიან საინტერესოდ აღწერს, რა ხდება ადამიანის ორგანიზმში, როდესაც მსგავს ქმედებას აქვს ადგილი და როდესაც ასეთ გამოწვევას იღებენ თინეიჯერები. მოვისმინოთ მისი კომენტარი. ბავშვები, განსაკუთრებით თინეიჯერ ასაკში, ერთმანეთს იწვევენ აი ამ თამაშით, რაც იწევს ორგანიზმში და განსაკუთრებით თავის ტვინის სისხლის მიმოქცევის შეფერხებას, თავისთავად სისხლის მიმოქცევის შეზღუდვა იწევს ჟანგბადის დეფიციტის შექმნას ორგანიზმში, ანუ ვითარდება ჰიპოქსია, რამაც შეიძლება მიიყვანოს ორგანიზმი ასფიქსიამდე, ანუ სრულ შეწყვეტამდე და ჟანგბადის მიწოდების სრულ შეწყვეტამდე. და ჩვენ ვიცით, რომ ადამიანის თავის ტვინი ყველაზე მეტად ცნობილი არის სწორედ ჟანგბადის დეფიციტის მიმართ და ხდება თავის ტვინის სიკვდილი, ანუ რაც უკვე პირდაპირ პროპორციულია ადამიანის სიკვდილის. სწორედ ეს მოხდა ამის მარტში, როდესაც კალიფორნიაში 12 წლის დაიცვალა სწორედ ამ გამოწვევის შედეგად, თუმცა ეს არ იყო პირველი შემთხვევა. მანამდე მოხდა წინა წლის განმავლობაში 6 თინეიჯერის გარდაცვალება სწორედ ამ გამოწვევით და გამოწვევა სამწუხაროდ ძალიან სწრაფად გავრცელდა მსოფლიოს მასშტაბით და სხვადასხვა ქვეყნებში ხდებოდა, არამხოლოდ ამერიკაში, და სამწუხაროდ ამას შეიძლება მივიყვანოს სწორედ ამ ფატალურ შედეგებამდე, თითქოს ამ უწყინარმა თამაშმა. ეს ცნობილი იყო ეს ტენდენცია ადრეც, თუნდაც სოციალური ქცელების განვითარებამდე ხდებოდა ხოლმე მსგავსი ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში თამაშები და მეც ხშირად მინახავს გადაუდებელ დეპარტამენტში, როცა ბავშვი მოყავდათ, ანუ უგონო მდგომარეობაში, ანუ უკვე გონზემოსვლის შემდგომ მშობლებს შეშინებულებს, რომ ვთქვათ, ნახეს ბავშვი ოთახში, რომელიც დაკარგა გონება. თვითონ ბავშვები ვერც აცნობიერებენ ამ დროს, თუ რამე საშიშს და ცუცს აკეთებენ. ეს მათთვის არის რაღაც ესეთი ჩვეულებრივი თამაშად წარმოუდგენიათ.
როგორც პედიატრმა აღნიშნა, მოზარდებს უმეტეს შემთხვევაში თავად არ აქვთ გააზრებულიდა არც კი იციან რა შედეგამდე შეიძლება მივიდნენ ასეთი თამაშების დროს. ერთ-ერთი ასეთი მაგალითია ჯოშუა ჰაილესუსის ისტორია. ამბავი, ერთი თვის წინ 22 მარტს მოხდა. 12 წლის ჯოშუა უგონო მდგომარეობაში ტყუპმა ძმა მიპოვა. ბიჭი 19 დღის განმავლობაში ებრძოდა სიკვდილს, თუმცა სამწუხაროდ დამარცხდა. გარდაცვლილი მოზარდის მშობლები წერენ, რომ მათ წარმოდგენაც კი არ ჰქონდათ ჯოშუა ამ სახიფათო თამაში რომ ჩაითრიეს და აქვე იმასაც აღნიშნავენ, რომ ალბათ ჯოშუამაც არ იცოდა რა რისკებს და საფრთხეებს შეიცავდა ეს ეგრეთ წოდებული თამაში. ჯოშუას ოჯახი ფიქრობს, რომ თელმა მსოფლიომ უნდა იცოდეს ამ თამაშის შესახებ, რომელიც ძალიან გააქტიურდა TikTok-ზე და მშობლებმა უნდა იზრუნონ, რომ მათ შვილებს საერთოდ არ ჰქონდეთ ეს პლატფორმა. ამ ფოტოებზე თქვენ ხედავთ კიდევ 6 მოზარდს, რომლებიც გასული წლის განმავლობაში ჯოშუას მსგავსად მახრჩობელა თამაშს ემსხვერპლნენ. ჩვენ გავესაუბრეთ პედიატრ თემურ მიქელაძეს, რომელიც TikTok-ის საფრთხეებზე ძალიან ღიად საუბრობს და სხვათა შორის ის ამბობს, რომ ასეთი ტიპის თამაშები ნებისმიერ პანდემიაზე საშიშია. მოვისმინოთ. ეს არ იქნება, არ შეეხება არამარტო TikTok-ს, არამედ ნებისმიერი გამაგრიზიანებელი თამაში იქნება, რადგან ნებისმიერი გამაგრიზიანებელი სხვადასხვა ელექტრონული აქტივობა, რა თქმა უნდა, ბავშვისთვის არის დამაზიანებელი, განსაკუთრებით ისეთ ასაკისთვის, თინეიჯერული ასაკის ბავშვებისთვის. აქედან მთავარი იმისაც, რომ ყველა ეს პრობლემა თავიდან აღწევთ, ეს არის მშობლების ჩართულობა. მშობლების ჩართულობის გარეშე სამწუხაროდ ამ უბედურებას და სრული უბედურება მე პირდაპირ კიდე აღნიშნო, არანაირი დაავადება, მათ შორის არანაირი კორონავირუსული პანდემია, არანაირი სხვა ვირუსული თუ ბაქტერიული ინფექციები და ზოგადად სხვა და სხვა ნოზოლოგიები ბავშვს ისეთ ზიანს არ მოუტანს, როგორც არის სწორედ ეს. და მე ყოველთვის ვფიქრობ, ყველაზე კარგი ფსიქოლოგი ბავშვისთვის არის დედა და მამა. თუ დედა და მამა იქნება ჩართული, თუ იქნება ბებიები ჩართული და თუ ჩვენ აი სწორედ აი ამ გარკვეულ ასაკობრივ ჯგუფში არ მოვდუნდებით, ჩვენ შეიძლება ჩვენი ბავშვები გადავარჩინოთ აი ამ სავალალო შედეგებამდე და სწორედ აი ამ აგრესიული თამაშებით, ზოგ შემთხვევაში ისეთი თამაშებით, რომელსაც ფატალურ შემთხვევებამდე კი მიუხავთ. ნერვული სისტემა, როგორც მოგესმენებათ, ლაბილურია, ამიტომ ბავშვის მართვა სამწუხაროდ ესეთი მავნე თამაშების ან მავნე გამოწვევების მართვაც შეიძლება, ხო? ამიტომ თუ ასეთი საფრთხეა, მაშინ სპეციალურმა სამსახურებმა, ხო, უნდა მიიღონ გადაწყვეტილება, რომ საერთოდ აკრძალონ TikTok-ი და მსგავსი თამაშები ქვეყნის ტერიტორიაზე. გამიგონ რამოდენიმე ქვეყანაში მე როგორც ვუცე, აი გძალა. ასევე ძალიან კარგი ფრაზა გვითხრა მან: ყველაზე კარგი ფსიქოლოგი დედა, მამა, ბებია, ამიტომ ყველა ერთად მაქსიმალური ყურადღებით უნდა იყოს ჩართული, რომ მოზარდი მსგავსი ტიპის გამოწვევებისგან იხსნან. საკმაოდ ადრე 2008 წელს ჩატარებულმა კვლევამ აჩვენა, რომ 1995 წლიდან 2007 წლამდე მახრჩობელა თამაშმა 90-მდე მოზარდი იმსხვერპლა. უმეტესობა 11-დან 16 წლამდე ასაკის ბავშვია, საშუალო ასაკი 13 წელია. როგორც ჩანს, მახრჩობელა თამაში სოციალურ ქსელებში გამოჩენამდეც არსებობდა. მოზარდებმა ამ თამაშის შესახებ ჯერ კიდევ TikTok-ის და სხვა სოციალური პლატფორმების გამოჩენამდე იცოდნენ და მიზანი მაშინაც იყო იგივე: დროებითი ასფიქსია. რაც შეეხება ბოლო მონაცემებს, 2015 წლამდე დაახლოებით 1400 მოზარდია მსხვერპლა მახრჩობელა თამაშს. 2015 წლის შემდეგ ოფიციალური მონაცემები აღარ გამოქვეყნებულა, თუმცა თუნდაც ბოლო შემთხვევების გათვალისწინებით რიცხვი დღეს გაცილებით მეტი იქნება სამწუხაროდ. კიდევ ერთი მაგალითი შესახებ მინდა მოგიყვეთ. 15 წლის ლევი დრაიჰერიც აღმოჩნდა ამ თამაშის მონაწილე. მან მახრჩობელა თამაშის შედეგად გულის შეტევა მიიღო და რამდენიმე დღე კომაში გაატარა, თუმცა საბედნიეროდ გადარჩა. მას ახლა აქვს ხანმოკლე მეხსიერების დაკარგვა და აღენიშნება მოტორული უნარების დაზიანება, მათ შორის კანკალი. ის ამბობს ასეთ ფრაზას: მე მოვკვდი და დავბრუნდი. 15 წლის ბიჭი ამბობს, რომ მახრჩობელა თამაში იმაზე მეტად სახიფათოა, ვიდრე წარმოგვიდგენია. ჩვენ გავესაუბრეთ ასევე ფსიქოთერაპევტ მაია ცირამუას და შეგვიძლია ახლა მისი მოსაზრებაც მოვისმინოთ. პანდემიის სიტუაციამ კიდევ უფრო გაამწვავა ეს პრობლემა და ბავშვები გახადა ბევრად უფრო დამოკიდებული ონლაინ სივრცეზე, თამაშებზე, სხვადასხვა ტიპის პროგრამებზე, რომლებიც არსებობს ამ სივრცეში. ძალიან აიწია მაჩვენებელმა გაჯეტებზე დამოკიდებულების და ზოგადად ადიქციური ქცევის. ამიტომ ვფიქრობ, რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია გაიზარდოს მშობელთა ჩართულობა კონკრეტულად ამ მიმართულებით ბავშვების ცხოვრებაში, თუმცა ზოგჯერ სახეზეა ხოლმე ინფორმაციის დეფიციტი უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით და მგონი
მინდა რომ გაგულწილოთ და გახდეთ სახელმწიფო თვალდებულებად, რომ მსგავსი ტიპის ინფორმაციას იქნება სკოლაში თუ სხვადასხვა სივრცეებში, სადაც ჩვენ ვხვდებით მშობლებს, გახდეთ ხელმისაწვდომი მათთვის, იმიტომ რომ აკრძალვა როგორც პრაქტიკა აჩვენებს, ძალიან ცუდად მუშაობს და უმჯობესია თუ კი ბავშვები იქნებიან გათვითცნობიერებული იმ რისკებთან დაკავშირებით, რაც თან სდევს ხოლმე სხვადასხვა ასე ვთქვათ ონლაინ თამაშებს. ამიტომ მე მგონია, რომ ბავშვებს უნდა ქონდეთ შესაძლებლობა ინფორმირებული არჩევანი გააკეთონ. აღვხედავ ძალიან დიდ როლს მშობლებისა, თუმცა მშობელი ფიქრობ, რომ არ უნდა დარჩეს მარტო და ჩვენი ყველასი საზრუნავია, როგორ გავზარდოთ მათი ცნობიერება კიბერსაკითხების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ჩვენ გვესმის, რომ სოციალური ქსელები 21 საუკუნის ყოველდღიურობის განუყოფელ ნაწილად იქცა. ციფრული პლატფორმების განვითარებამ სრულიად შეცვალა ინტერაქციის ფორმები, საზოგადოების ქცევა და ზოგადად სრულიად სამყარო. თუმცა იმდენად მნიშვნელოვანი გამოწვევების წინაშე დგება მსოფლიო, რომ მათზე თვალის დახუჭვა დრამატულად მძიმე შედეგებამდე შეიძლება მიგვიყვანოს. დიდი მადლობა ქეთუნა, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ჩართობა. გუშინ ძალიან დამაფიქრა, გუშინ წინ უცამამულაშვილის იაპონურ ანიმაციაზე, ახლა ქეთუნაზე და ერთი შეხედვით, რაც უცხინარი გგონია ჩვენ და ვფიქრობთ, რომ ამან შეიძლება ჩვენ შვილებს არაფერი არ ავნოს, არ ვიცით იქ რა არის სინამდვილეში დაფარული. ხო არ მომბენ, რომ აი ტელეფონი კონდეს ბავშვს და ახლობით დღეში 20 წუთი. როგორც შეიძლება, რომ ღამის კლუბში ბავშვისთვის არ იყოს დრო გამონახული, რომ აი 9:30 საათით წავიდეს კლუბში და დალიოს, ხო არ ვაკეთებთ ამგვარად მონაკლის. მე მგონი განსაკუთრებით თუმცა იმ შობლებისთვის, რომლებსაც 7, 8, 9, 10 წლის ბავშვები ყავთ, გამონაკლისი არ უნდა დაუშვათ და ცოტა ხნით მაინც არ უნდა მივცეთ TikTok-ზე დარეგისტრირების და იქ რაღაცებს კეთების უფლება, იმიტომ რომ საფრთხე, აი როგორც მიქელაძე ბრძანა, ბევრად უფრო დიდია, ვიდრე ვთქვათ პანდემია და სხვა დაავადებები. ამიტომ აბსოლუტური მობილიზაცია. როგორ ფიქრობ, აი არის შანსი, რომ ბავშვი, რომელიც აი მიჩვეულია უკვე აი ასეთ ტექნოლოგიებს, ასეთ ფერებს, დრამატურგიას, ასეთ ვთქვათ შესაძლებლობებს, ის დაუბრუნოთ მაინც რეზინობანა კარტს, ორდროშობანას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვინც ახლა იწყებს, იმათ მაინც არ უნდა მივცეთ იმის უფლება, რომ აი ესეთ რაღაც მანკიერ მხარეებში ჩაერთონ. ეს ერთის შეხედვით ადვილია, მაგრამ სინამდვილეში ძალიან დიდი საფრთხის და კონტექსტის შემცველია. დიდი მადლობა და